შეხვედრა ალკოჰოლიანი სასმელების, სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან. ღვინისა და სურსათის ეროვნული სააგენტოების თავმჯდომარეებმა მათთან ერთად საქართველოში წარმოებული ალკოჰოლიანი სასმელების სავალდებულო სერტიფიცირების საკითხები განიხილეს. როგორც ცნობილია, ქართული ღვინისა და სხვა ალკოჰოლიანი სასმელების ხარისხის კონტროლის გაძლიერების მიზნით საკანონმდებლო ცვლილება 1 იანვრიდან ამოქმედდა. ალკოჰოლური სასმელის მწარმოებელი ან რეალიზაციის განმახორციელებელი პირი ადგილობრივ ბაზარზე პროდუქციის რეალიზაციისას ვალდებულია იქონიოს პროდუქციის შესაბამისობის სერტიფიკატი, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტო აკრედიტებული ლაბორატორიის მიერ გაცემული ოქმის საფუძველზე გასცემს. საჭიროა და მნიშვნელოვანია მეტად იყოს ადგილობრივი ბაზარი დაცული, ადგილობრივი მომხმარებელი დაცული და ყველა წარმოებელი იყოს ერთნაირ კონკურენტულ პირობებში. დღეს ჰქონდა შეხვედრა სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან, რომლებიც ვალდებული იქნებიან წარმოებელს მოსთხოვენ აღნიშნული შესაბამისობის სერტიფიკატი. ამ ეტაპისთვის ღვინის ეროვნულ სააგენტოს 800,000 ბოთლზე მეტი აქვს სერტიფიცირებული ადგილობრივი ბაზრისთვის და 100-ზე მეტმა კომპანიამ მოგმართა სწორედ აი ამ ადგილობრივი ბაზრის სერტიფიცირების მიზნით. როგორც უწყების ხელმძღვანელებმა განგვიმარტეს, საკმაოდ მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მომხმარებლებისთვის. სერტიფიცირება არის ხელსაწყო, რომელთაც შეგვიძლია გავაკონტროლოთ ეს ხარისხი. და ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ბაზარი იქნება თუ იქნება საექსპორტო ბაზარი, რომ გავავეცნო ამ რეგულაციას, დავნერგო საკუთარ წარმოებაში და რა თქმა უნდა უპასუხო თავარ ამოცანას, რაც არის მაღალი ხარისხი მეღვინეობაში.